მოგესალმებით თქვენ უყურებთ სდასუ ტივის საინფორმაციო გამოშვებას დღის მთავარ თემებს საბა ხვიჩია გაგაცნობთ. ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს გენერალური მდივნის თბილისის მერის კახაკალაძის თქმით შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის ნათია მეზრიშვილის გენერალური პროკურორის თანამდებობაზე დანიშვნასთან დაკავშირებით ინფორმაცია არ აქვს. ამასთან კახაკალაძე ოპოზიციის შეფასებასაც გამოეხმაურა, რომლის მიხედვით შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი გახარია საკუთარი გავლენების გაძლიერებას ცდილობს და განაცხადა, რომ გახარია თავისი საქმის პროფესიონალია. კახაკალაძემ კომენტარი გააკეთა საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარის პოსტზე შალვა თადუმაძისა და ირაკლი კობახიძის კანდიდატურებთან დაკავშირებითაც, როგორც მან აღნიშნა, ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია არ აქვს. საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ნათია მეზრიშვილი უარყოფს გავრცელებულ ინფორმაციას, რომ ის შესაძლოა გენერალურ პროკურორად დაენიშნოს. როგორც მეზრიშვილმა ჟურნალისტებს განუცხადა, ამ საკითხზე საუბარი მასთან არ ყოფილა. მედიაში გავრცელდა ინფორმაცია, რომ თუ ამჟამინდელი გენერალური პროკურორი შალვა თადუმაძე უზენაესი სასამართლოს მოსამართლე გახდება, ის ამ თანამდებობაზე შესაძლოა ნათია მეზრიშვილმა ჩაანაცვლოს. დავით სარალიძის განსახილველ ჯგუფურად დამამძიმებელ გარემოებებში მკვლელობის ბრალდებით დაკავებულ მიხეილ კალანდიას აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეეფარდა. ინფორმაციას ინტერპრეს ნიუსი ავრცელებს. გადაწყვეტილება თბილისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლემ ეკატერინე კულულაშვილმა მიიღო. როგორც ცნობილია, პროკურატურა ბრალდებულის მიმართ აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის შეფარდებას ითხოვდა. ბრალდებულის დარბაზში შეყვანისას კალანდიას ნათესავებით ტაშით შეხვდნენ. ცნობისთვის მიხეილ კალანდია ხორავას ქუჩაზე დავით სარალიძის ჯგუფურად დამამძიმებელ გარემოებებში ჩადენილი მკვლელობის ბრალდებით სამართალდამცველებმა 2 დღის წინ დააკავეს. ლილოში ეგრეთ წოდებულ ჩინურ ბაზრობაზე წუხელ ხანძარი გაჩნდა. მაღაზიის მეპატრონები ხანძრისგან გადარჩენილ სავაჭრო საქონელს ახარისხებენ. როგორც ჟურნალისტებს ერთ-ერთმა დაზარალებულმა განუცხადა, ხანძარი დაახლოებით 22 საათზე გაჩნდა. რა გახდა ხანძრის გამოწვევის მიზეზი, დაზარალებული ვერ საუბრობს. მისივე თქმით, მას სავაჭრო პროდუქციის უმეტესი ნაწილი დაეწვა. დამწვარი ტერიტორიის პერიმეტრზე მობილიზებულია პოლიცია. ხანძრის შედეგად დამწვარია დაახლოებით 1000 კვადრატული მეტრი ფართობი და პროდუქციის ნაწილი ადგილზე 17 სახანძრო და 2 სამაშველო ბრიგადა მუშაობდა. 10 უკრაინელი ბავშვი სამშობლოში უკვე გაფრინდა. არასრულწლოვნებით ვაჭრობაში ბრალდებულ იულია სუსლიაკის ადვოკატის ზურაბ თოდუას ინფორმაციით, ბავშვების გადასაყვანად უკრაინის პრეზიდენტმა ვლადიმერ ზელენსკიმ საკუთარი ბორტი გამოაგზავნა. როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის დირექტორის მოვალეობის შემსრულებელმა მამუკა ჭელიძემ აეროპორტში ჟურნალისტებს განუცხადა, ბავშვების უკრაინაში გადაყვანის საკითხზე შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილეს, მთავარი პროკურორის მოადგილესა და უკრაინის პრეზიდენტის სპეციალურ წარმომადგენელს შორის შეხვედრა გაიმართა. უკრაინულმა მხარემ მიიღო გადაწყვეტილება, რომ ბავშვებზე ზრუნვა უკრაინის ტერიტორიაზე განხორციელდეს. პროცესში ჩართულია უკრაინის სახელმწიფო სოციალური სამსახური. რაც შეეხება ბრალდებულ იულია სუსლიაკს, ის პატიმრობაში რჩება, მის მიმართ გრძელდება გამოძიება, მას ტრეფიკინგში ედება ბრალი, განაცხადა მამუკა ჭელიძე. საქართველო პატარა, თუმცა დიდი ხედვის მქონე ქვეყანაა, რომელიც იმ გზაჯვარედინზე იმყოფება, სადაც აღმოსავლეთი ხვდება დასავლეთ, ჩრდილოეთის, სამხრეთს, უძველესი ტრადიციები, ინოვაციებსა და თანამედროვე ტექნოლოგიებს და სადაც ეკონომიკური შესაძლებლობები უხვადაა. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ კალიფორნიის Commonwealth Clubში საჯარო გამოსვლისას განაცხადა, მთავრობის მეთაურმა ყურადღება გაამახვილა საქართველოში არსებულ შესაძლებლობებსა და ამერიკის შეერთებულ შტატებთან მჭიდრო სტრატეგიულ პარტნიორობაზე. მამუკა ბახტაძემ ყურადღება გაამახვილა რუსეთის მიერ საქართველოს ტერიტორიის 20% ოკუპირებაზე. ისაუბრა საქართველოს ამერიკის შეერთებული შტატების სტრატეგიული პარტნიორობის ძირითადი ასპექტების შესახებ და ხაზი გაუსვა ძლიერ ორმხრივ სამხედრო თანამშრომლობას. მთავრობის მეთაურმა ხაზი გაუსვა ინვესტიციების განხორციელების მნიშვნელობას ინფრასტრუქტურაში, მათ შორის თანამედროვე გზებში, პორტებში და მაღალი პროფესიული უნარების მქონე კვალიფიციური სამუშაო ძალის შექმნაში. პრემიერმა აღნიშნა, რომ განათლების სექტორში სახელმწიფო ბიუჯეტის მეოთხედის დახარჯვა იგეგმება, შედეგად კი ცოდნის ინდუსტრიაზე მთლიანად შიდა პროდუქციის ნაწილობრივად სულ მცირე 12% დაიხარჯება. საქართველოს საინვესტიციო გარემო ქვეყანაში განხორციელებული ეკონომიკური რეფორმები და ბიზნესის კეთების სიმარტივის კუთხით ქვეყნის მოწინავე პოზიციები გააცნო. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ ინვესტორებს სან-ფრანცისკოში გამართულ შეხვედრაზე. მთავრობის მეთაურს თანადამფუძნებელმა და გენერალურმა პარტნიორმა უმასპინძლა. შეხვედრაზე, რომელშიც ამერიკის შეერთებული შტატების წამყვანი საინვესტიციო ფონდების ხელმძღვანელი პირები მონაწილეობდნენ, პრემიერმა ხაზი გაუსვა საქართველოში თანამედროვე ტექნოლოგიების, ინოვაციებისა და სტარტაპების განვითარების
მიმართულ ძალისხმევას და ამ სფეროში წარმატებული გამოცდილების გაზიარების მნიშვნელობას. მამუკა ბახტაძემ აღნიშნა, რომ ქვეყანაში ინოვაციური და ტექნოლოგიური ეკოსისტემის შექმნას დიდი ყურადღება ეთმობა. ამერიკის უმსხვილესი საინვესტიციო ფონდების ხელმძღვანელობის შეფასებით, საქართველოს აქვს რეალური შესაძლებლობა ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სფეროში ხელშესახებ შედეგებს ახლო მომავალში მიაღწიოს. საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა სასახლეში საფრანგეთის ბიზნეს სკოლის კურსდამთავრებულები მიიღო, რომლებიც საქართველოში ტურისტული ბიზნესით იმყოფებიან და საქართველოს კულტურასა და ღირსშესანიშნაობებს ეცნობიან. საქართველოს პრეზიდენტმა სტუდენტებს საქართველოს პოლიტიკურ, ეკონომიკური და სოციალური მდგომარეობის შესახებ მიაწოდა ინფორმაცია. რუსეთის ოკუპაციისა და მავთულხლარდების შესახებ ისაუბრა და საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესზე და მის მნიშვნელობაზე გაამახვილა ყურადღება. ბიზნეს სკოლის კურსდამთავრებულები საქართველოს სახელმწიფო პოლიტიკური კურსის მიმართ და ეკონომიკური შესაძლებლობებით დაინტერესდნენ. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი დავით ზალკალიანი დიდი ბრიტანეთის საელჩოს მიერ დედოფალ ელისაბედ მეორის ოფიციალური დაბადების დღის აღსანიშნავად გამართულ საზეიმო მიღებას დაესწრო. მინისტრმა აღნიშნა, რომ საქართველოს დიდ ბრიტანეთთან სტრატეგიული პარტნიორობა აკავშირებს, რაც გამოხატულია თანამშრომლობის მრავალ ფორმატში. ბრიტანეთი არის ჩვენი ძალიან მკაფიო მხარდაჭერი ნატოსა და ევროკავშირში ინტეგრაციის კუთხით, განაცხადა მინისტრმა. ბრიტანეთის საგარეო და თანამეგობრობის ოფისში ადამიანის უფლებებისა და დემოკრატიის შესახებ ყოველწლიური ანგარიშის ოფიციალური პრეზენტაცია გაიმართა. 2018 წლის ანგარიში აისახა საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებში არსებული მძიმე მდგომარეობა. ანგარიში აღნიშნული 2018 წელს რუსეთ-საქართველოს კონფლიქტის 10 წლის თავი და ხაზგასმულია დიდი ბრიტანეთის მხარდაჭერა საქართველოს მიერ გაეროს გენერალურ ასამბლეასა და გაეროს ადამიანის უფლებათა და საბჭოში ინიცირებული რეზოლუციების მიმართ. აღსანიშნავია, რომ საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებში არსებული ვითარება დიდი ბრიტანეთის საგარეო და თანამეგობრობის ოფისის ანგარიში პირველად 2016 წელს მოხდა გაერთიანებულ სამეფოს საგარეო უწყებასთან და პარლამენტთან საქართველოს საელჩოს აქტიური თანამშრომლობისა და ძალისხმევის შედეგად. საქართველოს იუსტიციის სამინისტრო ივანე მერაბეშვილის საქმის აღსრულებასთან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებს. როგორც განცხადებაშია აღნიშნული, გამოითქვა მოსაზრება, თითქოს საქართველოს იუსტიციის სამინისტრომ არასწორი ინფორმაცია მიაწოდა საზოგადოებას. საქმე ეხება ივანე მერაბეშვილის საქმის აღსრულებასთან დაკავშირებით ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტის გადაწყვეტილებას, რომელიც ახლახანს გამოქვეყნდა. როგორც იუსტიციის სამინისტრო 5 ივნისს გავრცელებულ განცხადებაში აღნიშნავდა, ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტმა მიუხედავად ადვოკატების მოთხოვნისა მერაბეშვილის გათავისუფლების საკითხი საერთოდ არ განიხილა. გარდა ამისა, მინისტრთა კომიტეტმა მოიწონა, რომ 2013 წელს მომჩივნის საკნიდან გაყვანის ეპიზოდზე განახლებული გამოძიების ფარგლებში ივანე მერაბეშვილს მიეცა წვდომა სისხლის სამართლის საქმის მასალებზე და მუდმივად მიეწოდება ინფორმაცია გამოძიების მიმდინარეობის შესახებ. იუსტიციის სამინისტროს განცხადებაში ნათქვამი იყო, რომ მერაბეშვილის საქმის შემდგომი განხილვა 2019 წლის სექტემბრის სხდომაზე აღარ გაიმართება და მას მინისტრთა კომიტეტი მოგვიანებით დაუბრუნდება. შემდეგ სხდომას კომიტეტი გამართავს 23-25 სექტემბერს. მერაბეშვილის საქმეზე ინფორმაციის წარდგენის ვადად კი საქართველოს მთავრობას განისაზღვრა 30 სექტემბერი. შესაბამისად, ქართული მხარის მიერ წარდგენილი დოკუმენტაციის განხილვას ევროპის საბჭო მხოლოდ სექტემბრის სხდომის შემდეგ დაიწყებს. ყოველივე ზემოაღნიშნული გათვალისწინებით სამინისტროს მიერ გავრცელებული ყველა ეს ინფორმაცია სრულ თანხმდრაშია ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტის შეფასებებთან, ნათქვამია განცხადებაში. გამყოფი ხაზის მიმდებარე სოფლების მოსახლეობა, რომელიც სეტყვის შედეგად დაზარალდა, დახმარებას მიიღებს. შესაბამისი მემორანდუმი გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს USAID-ის პროექტის ზრდა საქართველოში და შიდა ქართლის რეგიონის სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაციას შორის გაფორმდა, რასაც შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი ქეთევან ციხელაშვილი ესწრებოდა. მაისის ბოლოს მოსული ძლიერი სეტყვის შედეგად დაზარალებული მოსახლეობის საარსებო წყაროს უზრუნველსაყოფად $1 მილიონი გამოიყო, რის მეშვეობითაც ქართული და ამერიკული მხარეების მიერ სწრაფი რეაგირების პროექტი შეიქმნა. ამ ეტაპზე არსებული მონაცემებით დაზარალებული მოსახლეობის რაოდენობა 7,000-ს გადააჭარბა. მრავალწლოვანი და ერთწლოვანი კულტურების დაზიანებული ფართობი 10,000 ჰექტარამდეა. საქართველოს რამდენიმე წელიწადია ეხმარება სოფლის მეურნეობის განვითარებაში, მათ შორის ჩვენ გვაქვს რამდენიმე ერთობლივი თანამშრომლობის პროექტი, რომელიც კონკრეტულად საეკვაციო ხაზის მიღმა
მოსახლეობას, ფერმერებს, სოფლის მეურნეობის განვითარებაში ეხმარება. პროექტის ზრდის ფარგლებში USAID-მა დამატებით $1 მილიონი გამოყო, რომელიც ზუსტად გორის მუნიციპალიტეტში სტიქიის შედეგად დაზარალებულ სოფლებში გაიხარჯება. ეს მოხმარება სასოფლო-სამეურნეო საქმიანობის განვითარებას, რომელიც ფერმერებს მიეხმარება საქმიანობის გაგრძელებაში, განახლებაში, ძირითადად დაზიანებული მეურნეობების აღდგენაში, სხვადასხვა კომპონენტი იქნება გათვალისწინებული, რომელზეც უშუალოდ დეტალურად ჯგუფი ძალიან მოკლე ხანში გააკეთებს რეგიონში პრეზენტაცია. ძალიან მნიშვნელოვანი მემორანდუმი გაფორმდა, რომლის მიხედვითაც დაეხმარება საქართველოს მთავრობასთან ერთად ამერიკის შეერთებული შტატები სტიქიის შედეგად დაზარალებულ მოსახლეობას გამყოფი ხაზების პირას სოფლებში. ამით კიდევ ერთხელ დასტურდება, რომ ეს მოსახლეობა, რომელიც ყოველდღე მართლმსაჯულების პირისპირ ცხოვრობს, არის განსაკუთრებული პრიორიტეტი სახელმწიფოსთვის. რა თქმა უნდა, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ადამიანებს მიეცეს ეკონომიკური საქმიანობის და თავისი მეურნეობის აღდგენის შესაძლებლობა. ეს თანხები სრულად იქნება ამისკენ მიმართული, რომ ზარალის შედეგები იქნას აღმოფხვრილი და დავეხმაროთ მათ იმაში, რაც არის მთავარი პრიორიტეტი, რომ დამაგრდნენ მიწას საკუთარ მიწაზე, გქონდეთ თავის საქმიანობა და განვავითაროთ ეს რეგიონები. ეს არ არის ერთადერთი, რასაც ახორციელებს საქართველოს მთავრობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან ერთად. არის ძალიან კომპლექსური პროგრამა ზრდა, რომლის ფარგლებშიც ხდება ადგილზე სხვადასხვა ეკონომიკური ინიციატივების წახალისება და ვფიქრობ, რომ მომავალში ჩვენი საქმიანობა ამ მიმართულებით მხოლოდ გაფართოვდება. ძალიან მიხარია, რომ ასეთი გასაჭირის დროსაც, რაც ბუნებრივ კატაკლიზმას უკავშირდება და არა მხოლოდ ასევე ხელოვნურ კატაკლიზმებს, როგორც არის მავთუხათები, ჩვენი პარტნიორები არიან ჩვენს გვერდზე. ვაშინგტონში ვიზიტით მყოფი საქართველოს პარლამენტის დელეგაცია პარლამენტის თავმჯდომარის პირველი მოადგილის თამარ ჩუგოშვილის ხელმძღვანელობით ენერგეტიკის და კომერციის საკითხთა კომიტეტის საზედამხედველო და საგამოძიებო ქვეკომიტეტის თავმჯდომარის კონგრესის წევრ დაიანა დიჯეტს შეხვდა. შეხვედრის მთავარი თემა იყო საკანონმდებლო ორგანოს საზედამხედველო ფუნქციები და მისი განხორციელების მექანიზმები. საქართველოს პარლამენტის დელეგაცია ვაშინგტონში ამერიკის შეერთებული შტატების განვითარების სააგენტოს პროგრამების ერთობლივი ინიციატივის ფარგლებში იმყოფება. ქართულმა დელეგაციამ შეხვედრა ასევე გამართა სენატორ რიჩარდ ბლუმენალის უფროს მრჩეველთან და საგარეო პოლიტიკის მრჩეველთან. სენატის თანამშრომლებმა დეტალურად მიმოიხილეს ფედერალურ მოსამართლეთა, ასევე უზენაესი სასამართლოს მოსამართლეთა წარდგენისა და დამტკიცების პროცესი სენატის მიერ. საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა და გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაცია FAO-ს რეგიონული პროგრამის ხელმძღვანელმა ტექნიკური თანამშრომლობის ახალ პროგრამას მოაწერეს ხელი. პროგრამა მიზნად ისახავს ევროკავშირის ასოცირების შეთანხმების პრიორიტეტების შესრულების პროცესში საქართველოს სურსათის ეროვნული სააგენტოს ტექნიკურ დახმარებას. პროგრამა 2019-2020 წლებში განხორციელდება, მისი ბიუჯეტი $175,000 შეადგენს. პროგრამის ფარგლებში შემუშავდება სტრატეგიული და სახელმძღვანელო დოკუმენტები, რომლებიც ხელს შეუწყობენ საქართველოს ცხოველთა ჯანდაცვის, მცენარეთა დაცვისა და სურსათის უვნებლობის ეროვნული სააგენტოს გაძლიერებას და მოდერნიზებას. სურსათის ეროვნული სააგენტოს შესაძლებლობების გაძლიერება ხელს შეუწყობს ევროკავშირთან ღრმა და ყოვლისმოცოლი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შესახებ შეთანხმებით ნაკისრი ვალდებულებების შესრულებას. საქართველოს ვიცე-პრემიერი რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი მაია ცქიტიშვილი ევროკავშირისა და გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის ელჩებს შეხვდა. შეხვედრაში მონაწილეობდნენ ევროკავშირის დელეგაციის თანამშრომლობის სექციის ხელმძღვანელი, გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის საელჩოს განვითარებისა და თანამშრომლობის მიმართულების ხელმძღვანელი და გერმანიის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის რეგიონული დირექტორი. მთავარი განსახილველი საკითხი მყარი ნარჩენების ინტეგრირებული მართვის პროექტები იყო. დედაქალაქის მერიამ საზოგადოებას ახალგაზრდული პოლიტიკის ფარგლებში განხორციელებული და დაგეგმილი პროექტები წარუდგინა. ღონისძიება დედაქალაქის მერმა კახა კალაძემ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარესთან ირაკლი კობახიძესთან ერთად გახსნა. მისი თქმით, დედაქალაქის მერის აქვს სურვილი, რომ დაგეგმილი პროექტები ახალგაზრდების აქტიური ჩართულობით განხორციელდეს. როგორც დედაქალაქის მერმა განაცხადა, საქართველოს პრემიერ-მინისტრი რამდენიმე კვირაში წარმოადგენს ახალ კონცეფციას ახალგაზრდული მიმართულებით, რომლის განხორციელებაში დედაქალაქის მთავრობა ჩაერთვება. თბილისის მერმა ახალგაზრდებს შემართებისკენ და დასახული მიზნების მიღწევისკენ მოუწოდა.
დმანისში ადამიანის ევოლუციის ამსახველი ციფრული პლატფორმის პრეზენტაცია გაიმართა. ღონისძიებას ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი მარიამ ქრივიშვილი დაესწრო. სეზონის გახსნას დმანისში ეროვნული მუზეუმის დირექტორი დავით ლორთქიფანიძე ქვემო ქართლში სახელმწიფო რწმუნებული შოთა რეხვიაშვილი, დმანისის მუნიციპალიტეტის მერი გიორგი ტატუნაშვილი, თურქეთის ელჩი და სტუდენტები დაესწრნენ. ადამიანის ევოლუციის ამსახველი ციფრული პლატფორმის პირველი ეტაპის პრეზენტაცია ეროვნული მუზეუმისა და ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის თანამშრომლობის ფარგლებში შეიქმნა. სილიკონ ველი თბილისის სპეციალისტებმა დმანისის მუზეუმში არსებული არტეფაქტების 3D მოდელების რეალურ გარემოში ინტეგრაცია დაიწყეს. დმანისის მუზეუმში მისულ დამთვალიერებლებს საშუალება ექნებათ აპლიკაციის გამოყენებით მათთვის საინტერესო ნიმუშის ტექნოლოგიებთან ადაპტირებული ვერსია იხილონ და გაეცნონ ექსპორტის შესახებ დეტალურ ინფორმაციას ციფრული გიდის გამოყენებით. პროექტის განხორციელება რამდენიმე ეტაპს მოიცავს. პირველ ეტაპზე დმანისის მუზეუმის დამთვალიერებელი ვირტუალურ და გაფართოებულ რეალობაში წარმოდგენილი უძველესი ადამიანის ნეშთებს, ზეზვას და მზიას ნიმუშებს იხილავს. ვიმყოფებით დმანისში მუზეუმის გახსნისთვის, რომელიც საზაფხულო სეზონისთვის უკვე მზად არის, რომ მიიღოს ტურისტები. დღევანდელი დღე მნიშვნელოვანია იქიდან გამომდინარე, რომ მოხდა ძალიან საინტერესო თანამშრომლობა მუზეუმსა და სტუდენტებს შორის, სადაც შეიქმნა ვიზუალიზაცია გაფართოებული რეალობით ზეზვას და მზიას გამოსახულებების. გარდა ამისა, ტექნოლოგიებში განვითარდა ადამიანის ევოლუციის ისტორია და შესაბამისად ეს იქნება ძალიან საინტერესო ატრაქცია, ლოკაცია იმისთვის, რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა, რომელიც საქართველოში ჩამოდის, კიდევ ერთხელ მოინახულოს და უფრო მეტი გაიგოს. მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს საზოგადოებისთვის სხვადასხვა ფორმით გაცნობა იმ აღმოჩენების, რაც აქ მოხდა. ეს ახალი ტექნოლოგია, რომელიც დამუშავდა ბიზნესის და ტექნოლოგიის უნივერსიტეტთან ერთად, საშუალებას გვაძლევს ახალი ფორმით მოყვეთ ის ისტორია, რომელიც აქ ხდებოდა, რომელსაც აქვს დიდი მნიშვნელობა როგორც ზოგადად მეცნიერებისთვის, ისე ჩვენი ქვეყნისთვის. ჩვენი პროექტი არის დაფუძნებული ზეზოსთან მზიას 3D მოდელების გაცოცხლებაზე და მათი მოდელების აღდგენასა და რეკონსტრუქციაზე და რაც მთავარია, მომავალში დაგეგმილია, რომ ეს 3D მოდელები არ იყოს მხოლოდ ზეზოსთან მზიას და იყოს მთელი დმანისში, რაც გათხრების შედეგად არის აღმოჩენილი, ყველა მოდელის აღდგენა, გაცოცხლება, მათი ანიმირება და სხვადასხვა ექშენების მოხდენა ამ სცენაზე და ამ ტერიტორიაზე. ჩაქვთან მამაკაცს მატარებელი დაიჯახა. არსებული ინფორმაციით ახალგაზრდა მამაკაცი სარკინიგზო ლიანდაგებს კვეთდა, რა დროსაც მას მატარებელი დაიჯახა. მემანქანემ დამუხრუჭება მოასწრო, რის შედეგადაც მამაკაცმა შეჯახებისას მსუბუქი დაზიანებები მიიღო. დაშავებული საავადმყოფოშია გადაყვანილი და მის სიცოცხლეს საფრთხე აღარ ემუქრება. როგორც ინტერპრეს-ნიუს შინაგან საქმეთა სამინისტროში გამოცხადეს, მომხდარზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 275 მუხლითაა დაწყებული, რაც რკინიგზის, წყლის, საჰაერო ან საბაგირო ტრანსპორტის მოძრაობის უსაფრთხოების ან ექსპლუატაციის წესის დარღვევას გულისხმობს. ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. ამერიკის პრეზიდენტ დონალდ ტრამპის განცხადებით, ნატოს გენერალური მდივანი მისი დიდი ფანია. ამის შესახებ ტრამპმა საფრანგეთში ვიზიტისას განაცხადა, სადაც იგი მოკავშირეთა გადასხმიდან 75 წლის იუბილეისად მიწვევ ღონისძიებას დაესწრო. თეთრი სახლის ლიდერის თქმით, ჩრდილოატლანტიკური ალიანსის ბიუჯეტი მისი პრეზიდენტობის პერიოდში მნიშვნელოვნად გაიზარდა. თუ თქვენ ნატოს ბიუჯეტში შესულ თანხებს დააკვირდებით, ბოლო 15 წლის განმავლობაში ნახოთ, რომ იგი მცირდებოდა, შემდეგ კი უცებ მკვეთრად გაიზარდა, განაცხადა ტრამპმა. ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი ტერეზა მეი კონსერვატიული პარტიის ლიდერის თანამდებობიდან დღეს გადადგება, თუმცა პრემიერ-მინისტრად 2-3 კვირა პარტიის მიერ ახალი ლიდერის არჩევამდე დარჩება და შემდეგ ახალდარჩეული ლიდერი ავტომატურად დაიკავებს მთავრობის მეთაურის პოსტსაც. კონსერვატიული პარტიის ლიდერის თანამდებობის დაკავების მსურველი დღეს 11 პოლიტიკოსია, თუმცა არჩევნების დაწყებისთვის შესაძლოა მათი რაოდენობა შემცირდეს. ახალ ლიდერს მოუწევს ქვეყნის გამოყვანა ევროკავშირიდანაც, რაც არ გამოუვიდა ტერეზა მეის. ამ მომენტისთვის ლიდერობის კანდიდატებს შორის ყველაზე პოპულარულია მინისტრი ბორის ჯონსონი. ამ მომენტისთვის კანდიდატები არიან ბორის ჯონსონი, მაიკლ გოვი, ჯერემი ჰანტი, დომინიკ რაბი, ანდრე ლეტსომი, ესტერ მაკვეი, საჯიდ ჯავიდი, მარკ ჰარპერი, მეტ ჰენკოკი, რორი სტიუარტი და სემ ჯიმა. სულ ეს იყო ჩემს ხელთ არსებული ინფორმაცია. ახლა კი ეთერში ამედის პროგნოზის დროა, მე კი დროებით გამშვიდობებით. ნახვამდის.